ჩვენ ვიმყოფებით ჩუღურეთში, საბჭოს მოედანთან ახლოს, მამარდაშვილის ქუჩაზე, იდეალურ ლოკაციაზე, წყნარ მშვიდ ეზოში. აი ესეთი პატარა ბინა არის, ძალიან მყუდრო, მოწესრიგებული, სარკმელი აქვს ბინას. დაბლა მეტლახი დაგებულია. ეს არის ერთი დიდი ოთახი. კონდიციონერი დგას. და არის აქ ერთი ესეთი პატარა ოთახი, რომელიც ახლა საძინებლად აქვს გაკეთებული მეპატრონეს. და სველი წერტილი ამ ეტაპზე არის აი ამ ოთახიდან მოპირდაპირე ოთახში. აი ესეთი რაღაც ერთი ოთახია, რომელიც ასევე ამ ბინას ეკუთვნის. აქ აქვს სველი წერტილი, თუმცაღა, როგორც გვეუბნება მეპატრონე, შესაძლებელია ბინაში გაკეთდეს და აი აქ მშვენივრად ერთი პატარა დუში თავისი აბაზანა ტუალეტი მშვენივრად გამოვა. ადგილი იდეალური არის. ბინა არის ძალიან მყუდრო და საცხოვრებლადაც კარგი არის პატარა ოჯახისთვის და საინვესტიციოდაც იდეალური არის.